State of Play began about 6 months ago in terms of our research. Came up with the idea that it was very important to look at the historical contemporary art. So I looked back at the 1980s and 1990s and discovered that there are two principal tendencies, if you will. One which had to do with a formal state of play in terms of the work. So there are a number of artists who are exploring color, exploring line, exploring shape, exploring form. And there are other artists who were more concerned with the social relationship of their practice. And so state of play both means a state of play in terms of the play of the form, of the color, line, etc., or state of play in terms of the relationship to the government, the state, and the response to what it meant to live in Georgia during the 80s and 90s, which was a very difficult period in terms of the war that happened with Russia in 1991 and the extreme poverty that many Georgians had to live through in the 1990s. These artists have depicted, defined what was happening in Georgia through their work. We see many paintings, they reflect the micro level and macro level socio-political life in Georgia, and they also reveal the transformations, the political transformations, the cultural transformations, and also social transformations. They have also the heritage of early 20th century avant-garde modernism. They knew what has been done beginning of 20th century, so their avant-gardism was very genuine, very organic. So the people, the public should look to these paintings, videos, photography with interest, because they will see their history, their own history. ეს არის 80-იანი 90-იანი წლები. ანუ საბჭოთა კავშირი იშლება ნელ-ნელა და ხდება პერესტროიკის პერიოდი 86 წელი და აი ეს ნამუშევრები არის გაკეთებული აი დაწყებული 86 წლები, 84, 5 და 90-იანი 91-12 წლების ნამუშევრები. სულ სხვა საზოგადოება იყო იმ პერიოდში. სულ სხვა მოლოდინები, ასაკი, ქუჩა, მობილურები არ იყო, ინტერნეტი არ იყო, არ ბევრი კომუნიკაციები, ანუ რაც დღეს ეს არაფერი არ არსებობდა ეს, ანუ იმ დროს. იმ დროს იყო სროლა, მკვლელობა, ძარცვა, უბედურება და ბევრი პრობლემები იყო იმ პერიოდში რა. რთული ვითარება იყო ცა. ანუ მთელი ეს სისტემა გადადიოდა სულ სხვა ახალ ფაზაში. საბჭოთა კავშირი დაენგრა, ჩვენ სულ ყველას 90%, 90% შეიძლება ითქვას, ხალხი იყო იმედით სავსე, უკვე თავისუფლება შემოვიდა და აი ამ მოლოდინმა, აი ამ ფრთებმა, რომელიც მოგცა ჩვენ აი ამ ეპოხამ, იმ დროს, რომ არის რაღაცა წინ და ჩვენი ცხოვრება და ჩვენი სახელმწიფო შეიძლება გავხადოთ ჩვენი და რაღაცა გავაკეთოთ ჩვენ თვითონ მომავალში, ეს ძალიან მაგარი და დიდი პოზიტივია. ამ პოზიტივმა შექმნა პრაქტიკულად აი ეს ნამუშევრები, რომელიც აქ არის. პლუს შექმნა კიდე
მუსიკაც შექმნა პლატფორმა იმისთვის, რომ ეს განვითარებული იყო. თვითონ ეს ეპოქა, პატარა 10 წელი, თქვა 15 წელიწად ეს უნიკალური ეპოქაა. ოპტიმიზმით სავსე, მართალია. ძალიან დეპრესიული გარემო იყო, არც სინათლე არ იყო და არც არაფერიც არ იყო რა. ხალხი დარბოდა ავტომატებით, მაგრამ შიგნით ხალხში ძალიან დიდი ოპტიმიზმი იყო რა. ყოველ შემთხვევაში ჩვენ თაობაში. რაც შეეხება სიტყვას და შინაარს მორფი, არის ის, რაც ეხება იმ ეპოქას, 80-იანებს და 90-იანებს, სადაც ნარკოტიკი იყო როგორც კრიმინალური სივრცის ნაწილი, ასევე ნაწილი მხატვრების და პოეტების, რომელიც ეძებდნენ იმ ახალ საშუალებას, რომელიც მაგათ მისცემს ახალი ცნობიერების პოვნას. ჩვენ გვქონდა სახელოსნო მარჯანიშვილის თეატრის სახელოსნოში, სადაც ეს ჩვენი მხატვრების ჯგუფი ერთად მუშაობდით და ისეთი ის გვქონდა ჩვენ თეატრთან, რომ ჩვენ თეატრს უკეთებდით საქმეს, მაშინ ბატონი გაიოს კანდელაკი იყო დირექტორი თეატრის და ძალიან გვეხმარებოდა გაიოსი და იგივე გია ბუღაძემ ჩვენი მეგობარმა მაშინ გაიოსთან მეგვიყვანა და უთხრა რომ სახელოსნო არა აქვს ბიჭებსო და იქნება გააკეთებენო თეატრის საქმესო და თავისთვის ემუშავებენ. აქ ნამუშევრები არის ტექნიკურად ძველი თეატრის ზადნიკები, სტილოებიც არ იშოვებოდა, სახებოებიც არ იყო. აი ძველი თეატრის ზადნიკები ქვია, როდესაც სპექტაკლები, ძველ სპექტაკლებს რო ფარდები რო იყო, წარმოვიდგინოთ უკან. აი ესენი გადააყრილი მე ამ ზადნიკებს ჩვენ გვაძლევდნენ, მე იქ საღებავებს თეატრი გვაძლევდა, აკრილიც არ იყო შემოსული, აკრილის საღებავი ჯერ. გალერეა გავაკეთა ეგრეთი რა, რამზეს მზერას გალერეა და თქონდა ეგეთი იდეა, რომ თვითონ გალერეის კონცეფცია უნდა ყოფილიყო კარები, გასაგები ხელოვნების ნაწარმოების წასაკითხად. ეს ერთ-ერთი ნამუშევარია მაგალერეისთვის, რაც მაქვს შექმნილი. მენის კუნძულზე არის გაკეთებული, ეს იყო 94 წლის ზამთრის ბუნიობა, 22 დეკემბერს. ეს ქაღალდი ესე თუ დაახლოებით, რაც კონუსი კეთდება რა, როგორც პატარა კარავი რა ტიპის ინდიელი. წინააღმდეგობებით ახსოვს პერიოდი, ხო? ეს სისტემის რღვევა აისახა თვითონ აი ამ სოციო-ეკონომიურ სიტუაციაზე და ეს ძირითადი თემები ვიღებდით აი იმისგან რა რეალობა იყო, რა კონტექსტიც იყო. ეს არის ერთი სერია, ქვია აჩრდილი. აქ არის სხვადასხვა პიროვნებების პორტრეტები მოთავსებული ფოტოობიექტივებში. და ეს არის გაუგზავნელი წერილები, რომლებიც არ მისულა ადრესატამდე. და თითქოს აი რაღაცნაირად უსახელოდ წავიდა ყველა ეს პიროვნება ცხოვრებიდან. და ეს ქალაქი არის ფონი, როგორც აი ბექგრაუნდი, როგორც ისტორია მათი ცხოვრების და ადგილი, სადაც ისინი ცხოვრობდნენ.